ეხლა რაც შეეხება სახელს. ხო, ეგ საინტერესოა. მართლა ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა, ესე იგი 1869 წელს ტორიადორის დროს ხო. ხარს ერქვა მურსელაგო. ნუ მაგას რომელიც ხო მატადორმა წარმოიდგინა 24 ჯერ ჩაარჭო ხმალი ხო ვერ ხანჯალი, ხო. სავარაუდოდ. და ვერ მოკლა. და ბოლოს ხო გადაწყვიტა რომ სიცოცხლე აჩუქა მაგ ხარს. გაუშვა? ხო. გაუშვა არა. არ მოკლა რა. ხო, ანუ ბოლოს ხო უნდა მოკლას არა მატადორმა და არ მოკლა. რომელიც რო ტორიადორში ძალიან იშვიათად ხდება ეგეთი ფაქტი რა. და გადარჩა ეგ ხარი, ეგ მურსელაგო. და ეხლა ყველაზე საინტერესო ნახე. შემდეგში ეგ ხარი იყიდა ვინმე მიურამ. ხო. ასე ხარ. რომელმაც მერე ნუ მოაშენა რა, ძლიერი ხარების გამრავლება დაიწყო მაგ ხარით. ერთი წუთი. ვისაც ლამბორგინი მიურას ისტორია ნანახი არ გაქვთ და ფილმი ლამბორგინი კაცი ლეგენდის მიღმა ეხლა გათიშეთ ვიდეო და ხო. აი ხო მაგარი რაღაცა არის რა. წარმოიდგინე მანქანაზე მაგარი ისტორია აქვს სახელს. ხო რა. მანქანის სახელს. და მაგიტომაც ქვია სავარაუდოდ.